Telekompania Imedi, The Prime Show Studio, Carmovit Kent. Gadatsemis partneria Lisi Topography. Akhali jansaghi satshorebeli garemo qvelaze akhlos tbastan. Me upe didi madloba rom khart chemi gadatsemis tumare. Tken madloba rom momitsuet sasuliero pirebis umravlesoba gaurbis satelevizio eterebs gansakutrebit ambo dros. Tken shemtkhovashi ase ar moxta. Da სასიამოვნოდ გაკვირვებული დავრჩი კიდევაც და ერთი ასეთი კითხვა მაქვს აქ რომ მოდიოდით იყო თუ არა ჩაყენებული საქმის კურსში საპატრიარქო რატო შეიძლება რომ სასულიერო პირებს თავშეკავება ქონდეთ ამ საქ რაღაც სერიოზული ობიექტური მიზეზი ესე იგი მე უბრალოდ მინდა გითხრათ არ ვიცი თქვენ შეიძლება აღარ გახსოვთ ეს თქვენ ცხოვრებაში პირველად როდესაც კამერის წინაშე აღმოჩნდით რას გძნობდით და როგორ არ მახსოვს ძალიან კაი თუ გახსოვთ და მე როდესაც ახალი მისული ვიყავ ეკლესიაში და ნუ და მრევლი ვიყავ უკვე და მომიტრიალდა მოძღვარი სახურების დროს ტაძარში ვდგავარ მრევლთან და მითხრა იმ ხმამაღლა თქვით მამაო ჩვენო რა დამემართა იცით გავწითდი კაი რაღაცა ვერ თქვი ეს ტელევიზიასთან ინტერვიუს მიცემა დაკავშირებულია იმასთან სამწუხაროდ მე ვიტყოდი სამწუხაროდ ჩვენს საქართველოში ჩვენს სივრცეში არ ვიცი რა უწოდო ქართული ჟურნალისტიკამ ნელ-ნელა მიიღო იმის სახე რომ ჟურნალისტი ესე იგი მოდის და სპეციალურად გისვამს ისეთ კითხვას რომელიც დაგა ყოველთვის არა რა თქმა უნდა მაგრამ რომელიც დაგაბნევს წყობრიდან გამოგიყვანს პროვოკაციული კითხვაა და აი ამაზე კი პასუხის გაცემა ძალიან ძნელია. ისა ყოველთვის არ. ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა. მაგრამ იცით, ერთი შემთხვევაც კი საკმარისია ესე, რომ გამოდიხარ წერვიდან და ისეთ შეკითხვას გისვამ მე, რომ აი გაშრები ადამიანი. ნინო წმინდის ბავშთა სახლის სკანდალი, სადაც აღსაზრდელებმა საკმოთ მძიმე კომენტარები და მძიმე ინტერვიუები თქვის, სადაც ერთი პერიოდი, ერთი გარდამავალ მომენტში თითქოს თქვენ ჩაგბარდა თიქაური იქაურობის მონიტორინგი. რა ხდებოდა სინამდვილეში ნინო წმინდის ბავშთა თავშესაფარში? ესე იგი, კი არ ჩამბარდა უბრალოდ ეპარქიის მართველი რო ვარ და რო ასეთი ამბავი ატყდა და ჩავერია, უბრალოდ მე ჩემი ინიციატივა იყოს რომ ჩავერია და მინდა გითხრათ რომ დღეს უკვე სხვანაირად ჩანს ნინო წმინდის ამ ეს სკანდალი, ეს როგორც თქვენ ახსენეთ, დღევანდელი გადასახედი. მოვლენით გადაიფარა და იმით. არა? არა, აი თუ კარგად დააკვირდებით, კი არ გადაიფარა, ლოგიკურად განვითარდა. Ну, მართლობა შეიცვალა. არა, მართლობა არაფერ შუაში არ არის. ეს არის რაღაცა დიდხანს, დიდი ხნით ადრე დაწყებული რაღაცა გარკვეული პრინციპი, რომელიც კვიდრდება ჩვენ საზოგადოებაში. ეს არის ცილისწამება, რომელსაც არ ჭირდება დამტკიცება. აი საიდან მოდის ახლა ცილისწამება ეს ყო არ მოსულა გვერდით რაღაც პირობით. თავარი არსი იყო აღსაზრდელი რომელმაც უცფად მისცა ძალიან ძიმე ინტერვიუ. ესე იგი ეს ყველა რაში დაჭი თუ ეს ყველაფერი ცილისწამებაა რაში დაჭირდათ? ესე იგი ეს ყველაფერი ნუ ძალიან კარგად არის აღწერილი სახარებაში. იესო ქრისტეს პილატემ ესეთი რაღაცა უთხრა. მე შენ დაგჯი, იმიტომ რომ შენ გაბრალებენ. აი ეს არის პრინციპი. რომელიც დღეს ჩვენს საზოგადოებაში კვიდრდება და მინდა გითხრათ რომ დღეს ესე იგი ძალიან ბევრს ლაპარაკობენ იმაზე რომ ჟურნალისტები დაუცველები არიან სინამდვილეში მე დიდი ხანია ძალიან ლაპარაკობ იმაზე ნუ ჟურნალისტების ხელით ხდება სამწუხაროდ ეს ყველაფერი და მე ჟურნალისტებთანაც ქონდა საუბარი მათ მესვეურებთანაც ქონდა საუბარი და მე ჯერ პასუხი ვერ მოვისმენი საკმარისია ადამიანზე თქვან რაღაცა და რაღაცა ტიპის კომპრომატი გამოაქვეყნონ, რომ არავითარი მტკიცება ამას აღარ ჭირდება, რომ ვიძახით რომ გამოძიება შედგეს,
Aset zime bralde bize romeli tiki ko bagajgele bolu başta sakşı visa interesi bize miz gamuzeye bara. Ay win mi ko bolum diye miz gamuzeye bas. Es tuyla bir romeli tiki ko bin daham ki çarı tuyla tu sim artır. Ho, Xuda es dahit ko ramdeni metalistin. Çemi hazret muhta saşinali fakti romemat sevgi yakata yarın çekes tiki ko armin de gamuğe no testi. O da daha test eskiyara, nu gamutsu da saviti, oru rugur gamam artırdı. Uldusat, ert ert, Nobel kalbat onze, gamu okuyor ne sırakatsa kadrebi. Romanız kaç mı var etsiz, namdülük kadrebi o tuarda, tüm iku kiti var. İradiç kodre bir samsa kolik kadrebi, gelsin. Ramat ses kalbat onu tütkülü bomde mi yok ana? Patriarki var çare ulu, samsa kmişi, es adam yine tütkülü bomde o misol, gelsin. Ama stara kavşirşiye. Ama stanim kavşirşiye, Rom. Didi hani ya zalyan televizyeye bidan, sadece televizyeye bidan ismiz, kovul şabat. Ceri kota patriark zeyi koysaydı sana bebe, da eklem dön tavır bzeyaris. Da meupes biri dönüş rigma muhtiya. Çem zeyi ko randeni mi aseti, randeni mi aseti siyujeti, da irterti siyujeti zgamu me uçuyuldu. Jurnalistun etikis kartayışı, da muvige saçıvari, uri, unzimesi. Muhlit. Eser bir rolde metertmete gansak oturabildi metertmete. Resik o cilis ameba. İrda bir cilis ameba me upes biri donus mi mart. İmit o işler etma bavşma toruma bavşma tuha. Rapi robe. Gayr ko asabolot. Anu gamuzi mi vida ikamde ro. Rubur gayr ko. Alo işler o cilis ameba. İçe traşya sak. Mes gamuzi mi? Xuti tu eksi celia. Me arvitsi sertu tra. Prinsipe bit mi dinare. Sertu gamuzi mi? Rugur şeyle. Ba aset sak mesе. Xuti celi sakamcı poikulevdes. Ragatsas. Da bir gamı uykuluyoruz da, imiz gamı ruh sakmarisi, sakmarisi samkili arari. Nu eha mek valazem zime bralde bazayut, kamşın tuhşesi kolla para ki gavpati ure bazayık. Tan, ise iko es gashu kebuli, ro pirda pir sasuli ro pir imiz geni ko heli gashu eli. Mugu ene bit gayr ko arutul me vigat satanam şromuzi ala para ki. Magram is tanam şromelit, arda dastur da araprit, art fakti. Da art isro, esegi titon polisiyas ro vesa obret, ara sakmarisi. Ese gibi argümente biz gömd dahurun maşine sakmırat o arxura ben ara arixure ben argam oğlu çıkmış mesela gadatstom ebiyi ko argam oğlu çıkmadır hatta getirdi imitoro ikizeni tay gadatstom ebiş la para ki imazır otizlisin ha muhtam başta sakşı pes vakte bakıyor otizlisin adı lan bize la para ki tuhaf otizlisin adı supati ebeli ya tuh çakma gavpati olur basıkım ara gavpati olur bak güvendeli ambavi ko akla para ki başa bir sürü mert sudat mufkro basi da gadat stom ebse imazır o mühatsas kutkeşi akınem de mühatsas muhlebze akınem de mühatsas senden ay amazı la para ki da minde gitratro es rahat çamu git tuvalet ocak hep şıkteba es rahat çamu git tuvalet patara patara zoom is başta sakleb şıkteba Da işte, es asetim katsiyonda yok. Böyle iş var ya normal oluyor yoktu. Mumis minet işte, o asetim katsiyonda yok. Samis işe paseba, es su boludru iş regulatsiye mi? Da çöl la para kuptuyum. Tren takma bit. Raz. Ayam regulatsiye, sum katsiyonda yok, işe paseba. Atkma onda bit takma bit magram. Magram razı la para kuptu. Xana ben nakit. Çöl la para kuptuyum azı. Razet asıl vermi bir he, veri avizgan pasuhi. No ya, tuğinda tekrar dresue. Tavsiye etmedi de, çünkü mankana. Şimdi çavuğu dedi, ama ya utsile de, trokurt ki çavuğu gaçınıp kucaşıp bağırsın. Romeli saçını piro bepsi, im kopeba eka amcutas. Es ara o sara eder. Tragik oluyor. Tragik oluyor. Da nakit razı ala para kiro bağışı galaxes. Da len kargi, ruhamızı eka dres at, kuda aseti am bağı. Magram. La para ki im azero, maşin gansak utrebit, utsitli sin. İseti vitare bayık o kuyapanaşı, iseti gansas nelde gaçiru e bayık o. Oğun tiz bavşi çamuk yapmana, sadgatsa. Da gidev, ak, cava heçi dage sakhlebi ya, da nakit. Mugina ha pedagogi. Romeli çamuk vidu da ak. Rakatsa mizeru helpasse. Da am bavş kargat mu yüksü. Absolut urad geç takma bitti. O titli sin serto termini ocak uri zavallu barayı o geç arvi çoğdi. Tumca imdros tundac o titli sin. Tu Arekseo da, aseti didi kurat gibi. Tu tunda seyirat tutkuyor. Mak termin isim nişanlı bas ki arvit sordit. Rayko, esma intimas arunda nişanlı des. Rom imdros. Tura tuar sebo da. Çünkü super. Amden tu su. Dedi bu düşük şirlik alt. Sam. Talian karke. Xuda ekhla eser otkat. Tavak enot halki. Kucaşı da xeli atsios. Visa şirli arga ulaşmas.
Ne müvesalmabı aset adamız. Mugesalmabı. Ძალიან კარგი. Ოღონ დამეთანხმები თუ ძნელი ამის გაკეთება. Არც თუ ის. Ну, რა ვიცი, პატარა ბავშვიდან მოყოლებული, რომელიც უბრალოდ მეც თან ისე გავიზარდე, რომ ჩემზე ხელი არ უწევიათ. ძალიან კარგი, ოღონ რამდენს იცნობ კიდე ასეთ ადამიანს. სტატისტიკურად. ცოტას, თუმცა სტატისტიკურად. თუმცა ალბათ მე ვთვლი, რომ ბავშვი მე მაქვს ჩემი დაახლოებით არა მარტო პრაქტიკული. მეც ყავს სამი შვილი და მეც ესე იგი ვეთანხმები იმას, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ არის დაჟის მეთოდი ცემა ბავშვის, თუმცა მე ძალიან ხშირად მიწევს მრელთან ადამიანებთან ურთიერთობისას იმის ახსნა, რომ თუ ვერ იკავებენ თავს რო არ ცემონ, თქვა რომ აი თავში არ უნდა დაარტყან და უკან უნდა დაყუნებს და წამოარტყანან რაღაც ეგეთი. ხა აი ეს კიდე ეგესმით ეს მიწევს ამის ლაპარაკი, მაგრამ მე ჩემი თეორიული პრინციპები მაქვს შემუშავებული, როგორ უნდა გაზარდო ბავშვი ისე რომ სწორად დასაჯო. დასჯა აუცილებელია ბავშვის, ოღონდ არა ფიზიკური ცემა და ყურების დახევა ესე ვთქვა. ისევ ჩვენ რო დაუბრუნდეთ ამ თემას, აი თქვენს მეტი, თქვენ ახართ ახლა პირველი ადამიანი აი მოვლენების მერე, ვისაც გაახსენდა საერთოდ რომ ნინო წმინდეს ბავშვის ახლი არსებობს. შესაბამისად მე მინდა გითხრათ რომ მიზანი ამ ყველაფერს, აი ეს გეგმა იყო შედგენილი და მიზანი იყო იმისი, რომ ისეთი დარტყმა მიეყენებინათ ეკლესიისათვის, რომლის შედეგადაც ეკლესია ვერ შეძლებდა ღირსეული პასუხის გაცემას იმაზე, რაც მოხდა 5 ივლისს, რაც უნდა მომხდარიყო პროსტორეთ. თქვენ ახსენით რომ ვიჩივლე ჟურნალისტურ ქარტიაში და მოვიგე პროცესი და მოვიგე საქმე. ძალიან კარგი ამბავია რატომ, იცით? იმიტომ რომ პრეცედენტულად, ეხა მე როგორც ამ შემთხვევაში, როგორც მედიის წარმომადგენელი, ამას ვაფასებ ძალიან ცივილურ გადადგმულ ნაბიჯად. რა უფრო სწორია, ჩივილი თუ თითისქნევ? რომელსაც ძალიან ხშირად ხედავთ პერსონიფიცირების გარეშე. არავის არ ვასახელე, თუმცა ფოტოგრაფიულად ძალიან ბევრს ახლა რაღაცა კადრები წარმოუდგება და სიმართლე რომ გითხრათ, განურჩევლად იმისა, ვინ რომ ტელევიზიას წარმოადგენს, ჟურნალისტი ზოგადად ომში ჟურნალისტია და არც ერთი მხარე არ ესურის. არ ესურის? კი, არ ესურის. თუ არ არის მხარე? პრეს თუ ჟურნალისტი. ჟურნალისტი შეიძლება იყოს. არა, თუ არ არის მხარე არ ესურის, მაგრამ თუ არის მხარე? მაინც არ ესურის. ჟურნალისტი. მხარე თუ არის? არ ესურის. რაიმე არსებობს, რა ჟურნალისტმა არ შეიძლება რომ გააკეთოს? შეიძლება მეც არ მომწონდეს, ძალიან ბევრი. არა, ვინმე არის, ვინ შეიძლება შეზღუდოს? ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება მეც არ მომწონდეს ჟურნალისტიკაში. თავიანთ საქმიანობიდან გამომდინარე, თუმცა მათი ჩაქოლვის წინააღმდეგი ყოველთვის ვიქნები. ნუ, ჟურნალისტმა შეიძლება ჟურნალისტური დანაშაული ჩაიდინოს. არსებობს ჟურნალისტური დანაშაული. რა თქმა უნდა, არსებობს. არსებობს, რა თქმა უნდა, და ამისთვის რა არსებობს? სადმე წერია რა არის ჟურნალისტური დანაშაული? ქარტია ხო არსებობს, სადაც თქვენ იჩივლეთ და ესეთ კმაყოფილები დღეს ამბობთ და რა ძალიან მისასალმებელია. რა არის მისასალმებელი? რას მეუბნები? თქვენი სიმართლე. რას დანებთ უჩივლე იმ მარკს, რომელიც არ არის ამ ქარტის წევრი? მოვიგე, ამათმა არ ვიცით, გამოაქვეყნეს პასუხი, არ გამოაქვეყნეს და რა? და რა? იმ ადამიანმა ჩაიდინა დანაშაული. ვისაც მე უჩივლე, მე ასე მემაჩნე, იძალა და ჩა. ხდა, მოვიგე და რა? კარგი მაგალითია. რა, მე მეკითხეთ რა, მაქვს მაგას პასუხი? აბა მითხარით. ამას ეხლა თქვენ რომ მოიგეთ, თქვენ რომ გადადგით ეს ნაბიჯი და გადაწყვიტეთ ამ გზით გაგეპროტესტებინათ, ამას ეხლა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის მეც, ვინც ეს ფაქტი ამ ფაქტის შესახებ არ იცოდა, მოისმენს, ნახავს და დარწმუნებული ვარ, ძალიან კმაყოფილი დარჩება ამ ქმედებით. ძალიან მოეწონება თქვენი ჟესტი. კი, მე არა ვარ დაკმაყოფილებული იმით, რომ ეს მოვიგე, იმიტომ რომ ეს რა იქნებოდა ის, რაც დაკმაყოფილებული. ეცით რა, მინიმუმ ის, რომ აი ყველაფერს უთავი დავანებოთ, რომ აი ის რომ არ მოგვეწყო რაღაცა თვით სასამართლო და რაღაცა, ხო? არ მინდა არც იმის ბოდიში და არაფერი რა. უბრალოდ აი ან არქის ხელმძღვანელს, ან ვინმე იმ არქიდან ერთ ადამიანს მაინც ეთქვა, რომ ეს მიუღებელი საქციელია. რაც ამან ჩაიდინა. ნამდვილად ძალიან მეუღებელია, მე ხა დეტალებს აღარ მოყვებ. მოდ ძალადობაზე ვისაუბროთ. ერთ ფრაზას კიდე ჩავამატებ, თუ შეიძლება, ნოე. თქვენ გეუნებთ და თქვენი სახით ვეუნები ყველას აბსოლუტურად. მე თანახმო ვარ, რომ ჟურნალისტი საქართველოში იყოს ხელშეუხებელი ერთი პიროვნით. თუ ჟურნალისტი რაღაცნაირად თვით რეგულირების სისტემა ექნება და მე ეს მეწოდინე. ანუ თუ ჩვენ დავსხდებით ხელშეუხებლობაში, რას გულისხმობ ფიზიკურ შეუხებლობას? ფიზიკურ ხელშეუხებლობას პირველ რიგში და არა მარტო ფიზიკურ.
ესე იგი თუ შევა აპარაკობთ იმაზე, რომ ჟურნალისტობა ეს არის პროფესია. ანუ არის რამე რა შემთხვევაში თანახმა არ ხართ, რომ ხელშეკრულება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შეთანხმებაზე არა ვარ, მე არავის ცემას არ ვაპირებ თვითონ. და მინდა გითხრათ, რომ ესეც ისევ ჟურნალისტური, ესე რომ თქვა, თქვენ ეს ვერავინ ვერ დავარწმუნე ამაში, რომ თქვენ ხელში გიჭიროთ იარაღი. ჩვენ გჯერა ამის? თქვენ არ ვიცით ჯერა თუ არა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თუ არა. თავი სამართლიანად ამოჭრით თუ არა მოჭრით, ეგეთ მიუხედავად ამისა, მაინც პირადად თქვენ გეუბნებით ამას. მე ჯერ ვერ ვნახე ჟურნალისტი ერთ-ერთი საქართველოში, რომელსაც წაკითხული აქვს წიგნი კატერინა ბლუმის შელახული ღირსება. ეს არის საოცარი წიგნი ძალადობაზე, ეს დაწერა ნობელის პრემიის ლაურეატმა, ერთ-ერთმა უდიდესმა მე-20 საუკუნის წერალმა, ეს არის ჰაინრიხ ბიოლი. და აქ არის მოყოლილი, როგორ მიიყვანა ჟურნალისტმა ადამიანი მკვლელობამდე. უფრო ეს ავტობიოგრაფიულია, მას გადახდა და ჟურნალის ცაიტუნგი, ეს არის დასავლეთ გერმანიის ცენტრალური გაზეთი. მე ცოტა შევშფოთი, ეხლა გულწრფელად გეუბნებით ის რაც მოვისმინე, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ რაღაცა ერთ შემთხვევა არსებობს, ერთი პირობა არსებობს, რომ ჟურნალისტი დარჩეს ხელშეუხებელი. ანუ არსებობს პირობა, ამოდი მეორე ნაწილზე ვილაპარაკოთ. არსებობს პირობა, სადაც თქვენ შეიძლება ჩათვალოს სწორად, რომ ჟურნალისტი ხელშეუხებელი არ უნდა იყოს და ძალადობრივ ჯგუფებს ესე თქვა მწვანე უნდა მიეცეთ. ნუ არასტორი დასკვნა. მე სხვა რამე ვთქვი. აი, მინდა გავერკვიე და მაგითო. იმედი მაქვს, რომ არასტორი დასკვნა. სხვა რამე ვთქვი, მე სხვა რაღაცა ვთქვი. ესე იგი, ჩვენ ვლაპარაკობთ ჟურნალისტზე როგორც პროფესიაზე, ხო? ჟურნალისტი, ჟურნალისტის პროფესიაზე. და ვლაპარაკობთ ჟურნალისტზე, რომელიც თავისი პროფესიულ ვალდებულებას ასრულებს. ხო? კი ბატონო. აი, პროფესია მე ესე მიმაჩნია, რომ ჟურნალისტი, რომელიც თავის პროფესიულ მოვალეობას ასრულებს, და ისაც ყალი ბიჭი, რომელიც დაიღუპა პროფესიული ვალდებულების თუ მოვალეობის შესრულების დროს, ხო? ეს საერთოდ როცა ადამიანი, ნებისმიერი პროფესიის ადამიანი თავის პროფესიული საქმიანობის დროს იღუპება, ნუ ასეა თუ ვთქვა, ხა მეტნაკლებად, მაგრამ ძირითადად გმირობის ტოლია ესა რა. კი ბატონო. ხო და მე იმას ვამბობ, რომ თუ ჟურნალისტი თავის პროფესიულ საქმიანობას ასრულებს, ის უნდა იყოს ხელშეუხებელი. მაგრამ შესაძლებელია ჟურნალისტი პროფესიული ვალდებულების შესრულების დროს გახდეს დამნაშავე თვითონ. და მე მინდა რომ ვიცოდე, როდესაც თქვენ ჟურნალისტი მომიშორთ კამერას, სად იწება და სად თავდება ეს ზღვარი, თქვენ ხართ პროფესიონალი ჟურნალისტი და ასრულებთ ვალდებულებას, თუ თქვენ ხდებით დამნაშავე და კლავთ ადამიანს. თუ მე ვხედავ, რომ თქვენ კლავთ ადამიანს, მე ამ ადამიანს დავიცო ნებისმიერი ხერხით. მე არ მოგაკვლევინე თქვენ ადამიანს შემთხვევაში, გინდა კამერით და გინდა ცივი თუ ცხელი იარაღით. გადავეფარებ ამ ადამიანს და თუ ეს მე ჩამეთვლება ძალადობაში, არც ამას არ დაგიტევ თარაფრად. ჩემი თუ ერთი ხედვა გაინტერესებთ ამ ჟურნალისტების წერილსაკითხი, მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ეს ისეთ ფაზაში გადავიდეს, რომ ადამიანმა, ერთი ადამიანი კიდე შეიძლება რომ გაგიჟდეს, მაგრამ ადამიანი ჯგუფმა მოილაპარაკოს, რომ ეხლა ჩვენ გავგიჟდეთ და დავერიეთ ჟურნალისტებს. აი ეს მე ვერ წარმომიდგენია. აქედან გამომდინარე მივფიქრე, ну ещё вот дагигмили заладу. Вот. ძალიან чудо, რომ ამას კიდე ეკლესიისკენ იშვერენ ხელს ამისთვის. ტყუილია ეს, ა? ვიდრე პირველ რიგში სასულიერო პირები იდით. სასულიერო პირები ისავდნენ. არა, ძალიან კარგად, თუ ჩანდა დააკვირდით ჯერ ერთი ის კადრები, რომელიც არ გამოქვეყნებულა და ჩვენ მერე ვნახეთ, როგორ მოუწოდებენ სასულიერო პირები დილიდან, რომ არავით არის ძალადობა არ უნდა იყოს და დააკვირდით თქვენ რო იყოთ ამ საპროტესტო, ესე იგი ამ კონტრაქციის ესე რომ ვთქვა დამგეგმავი. თქვენ რო იყოთ პირველი რას გააკეთებთ? ამ კონტრაქციის ყველა მონაწილეს გაავრთხილებით, რომ ნებისმიერი ძალადობა კონტრაქციის საწინააღმდეგოდ იქნება აღქმული. ხო? მხოლოდ ეს ეს ხალხი წავა. Ну, თქვათ, იქნებოდით თუ არ იქნებოდით, ეს ცალკე საკითხია. მაგრამ წამგებიანია. გესმით? მაგალითად, мама შალვა კეკელია დილიდან ამას ხადაგებდა, რომ არავითარ შემთხვევაში ხალხო, არავითარ შემთხვევაში არავითარი ძალადობა არ შეიძლება, რომ იყოს. დილიც ანა მოხდებოდა ეს ყველა. სასულიერო პირები, რომლებიც მე ვნახე ჩემი თვალით, რომლებიც იქ იმ წუთას მე უბრალოდ ერთ-ერთი რაზეც დამწყდა გული იქ რო არ ვიყავი, რომ ცოდნოდა რაღაცნაირად რომ ესეთი რამე შეიძლება და ყოფილიყო, წავიდოდი იქ სადაც შეიძლება და მომხდარიყო. და მე თვითონ გადავეფარებოდი ამ ჟურნალისტებს. ჟურნალისტებს კი არა, ნებისმიერ ადამიანს. იმიტომ რომ ის რაც არ უნდა დამნაშავე იყოს ადამიანი, ესეთი ფორმით ქუჩაში ანგარიშწორება, ნუ ეს არის ეს ლინჩის წესი, რასაც ქვია რა. და ნუ ხე იმედი მაქვს რომ ჩვენ გამოვდივართ, თუმცა არა ვარ გამოსულები ამ ქვეყანაში, ლინჩის წესი მოქმედებს საფრთხეობად. მაგალითები კი რეგიონებში. კი. გვაქვს. გვაქვს. თქვა რომ ერთ-ერთი ყველაზე
სწორი განცხადება რაც მოვისმინე იყო კახა კუჭევასი რომელმაც აი უბრალოდ როგორც მამაკაცმა შეაფასა მოვლენა და თქვა რომ რო უყურებ რომ 10 კაცი ერთ მისდევს ეს როგორც მინიმუმ არავაშკაცური არის და მიხარია ესეთი პოზიციები რო ასე არა მომიჩნეთ ეს ესე იგი ამაზე თუ ვინმე ესე იგი ამუშავა ძალიან კარგი რო ესე მოხდა ნუ ის თვითონ არის მოძალადე რა კი ბატონო და ზოგადად რაც შეეხება ხო არ ვიცი რამდენ შეიძლება შედეროს ლინჩის წეს უბრალოდ ის ხდება რაღაცა აფექტში და ექსპრონში აქ იყო კარგად ორგანიზებული მე მესმის რომ ალბათ შეიძლება იგივე მამა შალვაკეკელია ახსენეთ და შეიძლება ისიც რამოდენიმე სასული რო პირი ვინც მანდი იყო შეიძლება შეცდომაში იყო შეყვანილი იქიდან გამომდინარე რომ როდესაც აი პირობითა თუ მე რო ქვეითან მოვიდი შეგეთქვით ერთი ადამიანი მაინც რო იყო სასულიერო პირობი რომელიც ხელი აღმართა ვიღაცას და დაარტყა სხვა რაღაცას ვამბობ შეცდომაში შეყვანილი იყო იქიდან გამომდინარე რომ იმ ჯგუფთან ერთად ვინც მოვიდა წინასწარ არიცო და იმათ რა განზრახვა შეიძლება ქონოდათ ამას გულისხმობ. იყოს ხო შესენი ეფარებოდნენ ტანკს. თუმცა მაინც არასახარბიელო პოზიცია, იმიტომ რომ მე რო ეხლა მოვიდე, არ ვიცი ვინმე თქვენს მეგობართან, თქვენთან, ჩემს ახლო მეგობრებთან ერთად და იმათმა დაიწყო ძალადობა, მე რაც არ უნდა გადავეფარო მათ, მეც მხარე ვარ იმ მომენტში. და ძართულია მე დაარწმუნო მეორე მხარე იმაში, რომ მე არაფერი არ ვიცოდი. მე ვამბობ რომ ბუნებით არის ჩვენთვის სასულიერო პირისთვის ძალადობა ბუნებრივად ნუ როგორც კი მე დავიწყებ ძალადობას მე ვკარგავ ჩემს სახეს და აღარა ვარ ყველი გესმით თუ ეს მოხდა და თუ ჩვენ ამაში დავწუნდებით მინდა დაგარწმუნოთ რომ ჩვენივე სისტემური ინტერესია ესა რომ ეს ძირშივე აღიკვეთოს ეს იმიტომ რომ სხვას აღარ მოუნდეს მე ამისი გამეორება როგორ უნდა აღიკვეთოს იმიტომ რომ ფაქტია რომ განურჩევლად იმისა თუ რითი გარდაიცვალა ლექსო ლაშქარაო ტრაგედიაა რა. როდესაც მის ესე ვთქვათ სახეს უყურებდი და როდესაც უბრალოდ დაინახე შედეგი, როგორც სხვა შეძა ვაშკაცურად იცავდა გოგონას, ჟურნალის გოგონას, რომელი ვაშკაცური საქციელია, რაც არ უნდა ესე ვთქვათ დამოკიდებულება და რაც არ უნდა პოზიცია ქონდეს ქალზე ხელი აწიო და წიხლი ჩაარტყა, ხო? წარმოუდგენელია. გადაეფარა ბოლომდე და ნამდვილად დასანანია ის, რომ ის დღეს ჩვენთან ერთად აღარ არის და ეს ცალკე ტრაგედიაა. აი რა უნდა მოხდეს? მე უფრო რომ ძალადობრივი ჯგუფები აღარ არსებობს. ну ам конкретულ შემთხვევაში მაგალითად თუ საქმე ჟურნალისტებს ეხება მე არ ვიცი ყველას მოუწოდებ მე მზათა ვარ თვითონ ჩემი მხრიდან და ეხა თქვენი მხრიდან არის საჭირო დავიწყოთ ამაზე საუბარი შევიკრიბოთ და მოვილაპარაკოთ აი მე მაგალითად მზათა ვარ სადაც არ უნდა მოხდეს რაც აი თუ მე ფიზიკურად მომიხერხდება მე თვითონ მივიდე და მე თვითონ გადავეფარებდეთ რაღაცას ხო და დავიწოდე ნებისმიერი ჟურნალისტი ვისთანაც გინდათ, კიდა სასულიერო პირების წინაშე და აუხსნა ყველას, თუ მე კარგად გავიკვე ამაში, რა არის ჟურნალისტის უფლება, მოსილება რაში მდგომარეობს. ის რომ ამ წავეკითხები დასვას, ის რომ ამ რაღაცა პროვოკაციული კითხვები დასვას, ეს მის ვალდებულებებში შედის რაღაცნაირად. როგორც სად ფარდება და სად იწყება თავაშვებულობა, აღვირახსნილობა ჟურნალისტის პროფესიულზე მაგ ლაპარაკი პიროვნულზე არა. და სად ხდება დანაშაულის ჩადენა. შევთანხმდეთ ამაზე და ჟურნალისტური ეთიკის ქარტია კი არა. რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი ორგანიზაცია შევქმნათ, რომელსაც მოსამართლის ფუნქცია ექნება და რომელიც გადაწყვიტავს. და გესმით, მე ვფიქრობ, რომ ეს ახლა კონკრეტულად ჟურნალისტებს რაც შეეხება, მოგცევს ჩვენ იმის საშუალებას, ეს ბედნიერება, როცა ქვეყანაში ჟურნალისტი ხელშეუხებელი. როგორც ჟურნალისტებიც მოგვეხმარეთ ამაში. ახამდე ესე იყო. არისო ესე. ახამდე ესე იყო. არის ეს პირველი შემთხვევა, ასეთი მასიური პირველი შემთხვევაა, გეთანხმები. და მე მგონია, რომ ერთ-ერთი ამის მექანიზმი არის ჩვენი ძალოვანი უწება, რომელიც ბოლომდე გამოიძიებს მართლა იმ ფაქტებს, რომლებიც იყო და კარგი მაგალითია, რომ ადამიანებს უბრალოდ აღარ მოუნდეთ ესეთი ძალადობა. მე იმედი მაქვს, რომ აი ეს დუღილი, ეს აგრესია, მალე ჩაცხრება და ამის რეალური შედეგი იქნება, რომ დაისადგურებს მეტი სითბო და მეტი სიყვარული. თუმცა მაინც იმასაც ვიტყვი, რომ რაღაცა ნაწილში სასულიერო პირებიც ხშირად ცოტავენ. რას ეტყოდით ძალადობრივ ჯგუფებს? აი იმ ნაწილს, რომელიც იმ დღეს აგრესიით გამოირჩეოდა, მაგრამ დღეს ახლშიზის. ესე იგი,
ძალიან დიდი ბუდიშის მოხდით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არ მჯერა იმისი, თუ ადამიანში შიგნიდან შეიძლება ეს გაჩნდეს. ეხლა ეს შეურაცხყოფელი არის წესით იმისთვის, თუ მართლა არსებობს ეგეთი ადამიანი. მე ამისი არ მჯერა და მე ვეტყოდი იმათ, რომ ესე იგი თუ ვინც ეს გააკეთა ყოველ შემთხვევაში იმათ ესე ვეტყოდი, რომ არ ღირს ესე იგი ასეთი დავალების შესრულება. დავალი ცუდისაც. აბა რა, მე სხვანაირად ვხედავ. მაყურებელს კი კვლავ შევახსენებთ, რომ ჩვენი საამაყო პარტნიორია კრედო ბანკი. ძლიერი, ინოვაციური, რაც მთავარია, მაღალი პასუხისგებლობის მქონე, ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებლის კომფორტზე. ბანკს გააჩნია ძალიან ბევრი უპირატესობა და ერთ-ერთი ასეთი უპირატესობა არის მისი, ესე ვთქვათ, ონლაინ ნაწილი. სახლიდან გაუსვლელად შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და გახდეთ სრულფასოვანი მომხმარებელი კრედო ბანკის. ბანკი კრედო ორიენტირებულია ასევე ნებისმიერი ტიპის მომხმარებელზე. კითხვა დარჩა, იყო თუ არა საქმის კურსში საპატრიარქო? არა, ხო, მაგაზე არ მიპასუხე. იცით რა, თავიდან რა თქმა უნდა, მე როდესაც დავიწყე ესეთი საჯარო გამოსვლები, ჩვენ ქონდა სერიოზული საუბრები კამათიც კი. იმიტომ რომ იცით, აქაც რაღაცა ისეთი მომენტია, რომ მე რაც არ უნდა ვიძახო, ეს ახლა ჩემი კერძო აზრია რაღაცნაირად. მე ისეთი პოზიცია მიკავია ეკლესიაში, რომ ჩემი ნებისმიერი განცხადება, როგორც ეკლესიის განცხადება, ეს აღიქმება და მე ძალიან კარგად მესმის. და ნუ ჩვენ ბოლო-ბოლო თანდათანობით მივედით იქამდე, რომ მე ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს საპატრიარქოს პრესცენტრთან და რაღაცა პრინციპულ საკითხებზე დღემდე ვცდილობ, რომ შეთანხმებას მივაქციო, თუმცა უკვე თანდათანობით იმდენჯერ მივეცი უკვე ინტერვიუ, რომ სიმშვიდემ დაისადგურა აქაც და აღარავინ აღარ ნერვიულობს ამაზე და მე მაქვს უფლება, ეხლა დღეს თქვენთან მაგალითად ინტერვიუზე რომ მოვიდე, არავისთან არ შემითანხმებია ეს საკითხი ამის თქმა მინდა, ოღონდ ეს არ ნიშნავს რაიმე კონფლიქტს ვინმესთან. ძალიან დიდი მადლობა უწფელი პასუხისთვის. მე მინდა სანამ კითხვას დავსვავ ბუდლის მოწმობიდან, რომელიც არის გაცემული 1919 წელს, რომელზედაც ხელს აწერს ქუთათელი მიტროპოლიტი ნაზარი. წაგიკითხოთ აღწერილობა, თუ როგორი უნდა იყოს მღვდელი. 1919 წელი. მღვდელი უნდა იყოს ფრთხილი, უმანკო, კრძალული, პატიოსანი, უცხოთ მოყვარე, მასწავლებელი, არამეღვინე, არამოლაღე, არაშფოთის მოყვარე, არამედ მდაბალი, არამეშურნე, არავერცხლის მოყვარე, სახლისა თვისისა კეთილად გამგები. ეს არის 1919 წელს საქართველოს ეკლესიის მიერ გაცემული მღვდლის მოწმობა. საუკუნეა გასული, მე ვთქვი. შეიცვალა თუ არა აი ეს კრიტერიუმები და ერთი საუკუნის თავზე რამდენად ბევრია ასეთი ტიპის სასულიერო პირი, როგორც აქ არის აღწერილი. იცით, დავიწყოთ იქიდან, რომ მე არ მინახავს ეს დოკუმენტი და ასე რომ ჩემი თხოვნა იქნება თუ შეიძლება გადმომიგზავნოთ, იცით რომ გავაკრავდი კედელზე პირდაპირ და პირველ რიგში ყოველ დღე მე თვითონ წავაკითხავდი ამას, როგორი უნდა ვიყო მე თვითონ. და არაჩვეულებრივი დასახელება და ერთადერთი რასაც ჩავამატებდი მან და ალბათ გათვალისწინებით იმ 100 წლის რაც ბძანეთ გასულის, რომ აუცილებლად განათლებული უნდა იყოს სასულიერო პირი და განმარტავდი რას ნიშნავს ეს განათლება. ესე იგი აუცილებელია დღეს შეიძლება არ იყოს განათლებული სასულიერო პირი და იყოს აი ეს ამთვისებების მატარებელი, მაგრამ დღეს ყველა სასულიერო პირი უნდა იყოს მისიონერი და მისიონერი ვერ იქნები თუ განათლებული არ ხარ. მე თვითონაც ჩამიდენია რაღაცა ისეთი, რაც აი ამაში არ ეწერება, რაც თქვენ წამიკითხეთ. იმიტომ რომ ადამიანი ვარ და მეც ცოდავ ხანდახან და ძალიან ცუდია, ძალიან მაწუხებს მე თვითონ ეს ამბავი. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ რამდენად ჭარბობს სასულიერო პირში ესა თუ ის ნეგატიური თვისებები, საქციელი, აი ხშირად თუ ჩადის მაგალითად, აი თქვენ იქ მაგალითად ასვენეთ, რომ ღვინის მოყვარული არ უნდა იყოს, ეხა ეს ღვინო 100 წლის წინანდელი ტერმინია, ეხა ვიტყოდით ალკოჰოლი ალბათ, ხო? ისეთი მრავალფეროვნება უკვე ამხრივ. ხო და მე რა თქმა უნდა მიმაჩნია, რომ სასულიერო პირი არ უნდა თრებოდეს. დალევით ჩვენ პირდაპირ ისა გვაქვს, რა ქვია, ვალდებულება გვაქვს, რომ დავლიოთ. ჯერ ერთი ვეზიარებით. რა თქმა უნდა. და მეორეც ერთი ვეზიარებით, რომ ვეზიარებს, მე ვაყოლებთ.
და მესამე წერტი მე რე აუცილებლად ტრაპეზი მოყვება ამას. მე ლამის ახლა როგორ გითხრათ ყოველდღე არა, მაგრამ კვირა არ გავარო, ალკოჰოლი არ მივიღო და ამას ჩვენ არავინ არ გიგძალავს. გიგძალავს იმას, რომ ამ ალკოჰოლმა არ შემიცვალოს მე ქცევა ისეთნაირად, რომ რაღაცა ამერიოს ესე იგი ჩემს ქცევაში. სამწუხაროდ ესეთი ფაქტები ჩემ ცხოვრებაშიც ყოფილა. იმის ამ 30 წლის განმავლობაში, რაც ასრულე რო პერიოდი. ხო, ეხა დაუბრუნდეთ წარსულში. რასაც იტყვით. 10 თებერვალს დაიბადეთ. 10 თებერვალს დავიბადეთ, ეხა თბილისში. თბილისში 55-ე სკოლაში სწავლობთ. აი ეს პერიოდი რო გაიხსნა. თავიდან და მე კომაროვის სასწავლებელში გადავედი. თბილისის ისე მახსოვს, ხშირად მიწევდა წერა ვმ კომაროვის სახელობის ფიზიკა მათემატიკური სკოლა ინტერნატი ესე იყო. და ის დამამთავრე ბოლოს, მაგრამ 55-ე სკოლაში ვსწავლობდი დიახ. რა მიზნები ქონათ, რა გინდოდათ თქვენს ცხოვრებაში, რას ხედავდით? როგორი ბავშვი იყავით? იცით, გარდატეხის ასაკი. დავიწყოთ იქიდან, რომ საბავშვო ბაღში დავდიოდი. და ეს საბავშვო ბაღი იყო პირველი საბავშვო ბაღი, პირველი ნომერი. პირველი გეგეშიძის ბაღის გვერდით იყო ეს საბავშვო ბაღი და არის რა თქმა უნდა, ხო და მე მინდა გითხრათ, რომ მე მადლობელი ვარ ღმერთის, ჩემი მშობლების, რომ ყოველთვის ყველაზე საუკეთესო ადგილას ხვდებოდი რაღაცნაირად. ეს იყო საუკეთესო სკოლაში ნასწავლი ინგლისურით, წარმოიდგინეთ, მე მოსკოვში რო სწავლობდი, დიპლომი, ჩემი დიპლომი, რაზეც მე დავიცავი ნახევარგანტარების სპეციალობით, იმ სფეროში სხვა ენაზე ლიტერატურა არ იყო, მარტო ინგლისურად. და სკოლაში ნასწავლი ინგლისური ძალიან დამაჯერებელი. მართალი რო გითხრათ, იქაც დავდიოდი მოსკოვში სპეციალურ ფაკულტეტებზე ავირჩი ინგლისური ენის, მაგრამ სკოლაში ნასწავლი ინგლისური ძირითადად. მე მოსკოვში დავიცავი დიპლომი. ფიზიკამ ხო არ განაპირობა კიდე ის თქვენ სახალგაზრდობაში, რომ მეტაფიზიკის სიღრმეებში წასულიყავით? იცით რა, მე დღეს რო ვიხსენებ ჩემს ცხოვრების გზას, მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არათუ განაპირობა, არამედ ეხა რო უკვირდები მე თავიდან ჩემი არჩევანი რა იყო, ანუ მე რო ვიძახდი, მე მეხუთე კლასში ვიყავი, მეექვსე კლასში დავიწყეთ ფიზიკის სწავლა და მე უკვე მეხუთე კლასში უკვე რაღაცნაირად კითხულობდი რაღაცებს და უკვე გადაწყვეტილება მქონდა, რომელიც აღარ შემიცვლია მე საერთოდ, რომ მე უნდა გავხდე ფიზიკოსი. უკვე ზუსტად ვიცოდი მეხუთე კლასში, მე დავიწყეთ ფიზიკის სწავლა და პირველივე გააკეთილი თუ მეორე თუ რომელიყო, პირველივე შემთხვევაში ორიანი მივიღე, ესე იგი ისე მოხდა, მაგრამ სრულებით არნიშნავდა ეს არაფერს და ესე იგი მე აი ამ ჩემი ოცნების განხორციელებას, რომ მე უნდა გავხდე ფიზიკოსი, მე სკოლა დავამთავრე, ჩავაბარე ამ ფიზიკურზე, მე ცხოვრება იმის მე არ შემცვლია ფაქტიურად და მინდა გითხრათ, რას თქვენ ზანეთ, რომ მე სინამდვილეში ფიზიკოსი ვარ, ოღონდ თუ გავაფართოებთ ამ ცნებას, ანუ ფიზიკას თუ მეტაფიზიკას დავუმატებთ კიდე. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტი ლომონოსოვი, შემდეგ იყო თეატრალური ინსტიტუტი და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომელიც ძალიან ისეთი კონტრასტული აღმოჩნდა, ღმერთი სად იპოვეთ? გაგიგვირდებათ ახლა რასაც გეტყვი და ისევ საბჭოთა კავშირის ესე იგი რაღაც არასწორი პოლიტიკის გამო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ 19 კლასში ვიყავი სკოლაში, კომაროვში სწავლობდი, როგორც მოგახსენეთ მაგ დროს და აი მაშინ გადაწყვიტა საბჭოთა ხელისუფლება, რომ სკოლებში უნდა შეეტანათ საგანი, რომლის საშუალებითაც ბავშვებს დაუწყებდნენ ათეისტურ აღზრდას. რა საგანი იყო? დიალექტიკური მატერიალიზმი. და ეს არის ფილოსოფიური მოძღვრება, რომელიც აი ამ მაშინდელ ესე იგი ამ საბჭოთა აზროვნებას უმაგრებდა ძირს. და აი ერთხ შენი ერთხე შემოდის მასწავლებელი, აიქიდან დაიწყო ეს ყველაფერი რა და მეუნება ესეთ რამეს, რომ დადგება რაღაცა დღე და თქვენ მოკვდებით და თქვენგან არაფერი არ დარჩება. ეს არის მატერიალისტური სწავლება, რომ ადამიანი მოკვდება და სიკვდილის მერე არაფერი ქრება სინათლე და მურჩ აღარავინ აღარაფერი აღარ. აი ამაზე ისეთი საშინელი, მეც და ჩემ კლასელებსაც ისეთი პროტესტი ჰქონდა. მთელი ჩვენი ესე იგი ეს მანქანა ლოგიკური, ესე იგი მექანიკური, თუ რა ქვია, აი გადაწყვეტილების მიღების ალგორითმი, რაც გვასწავლეს ამ სკოლაში, გამოვიყენეთ იმისთვის, რომ დაგვემტკიცებინა ეს შეიძლება თუ არ შეიძლება, როგორც ამ ამოცანა ისე მივიღეთ ესა და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ეს არის შეუძლებელი. როგორც ფიზიკოსს მინდა გითხოთ, არსებობს თუ არა იმის ალბათობა, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ჩვენ შეიძლება ვიხილოთ საეკლესიო ეპარქია, საეკლესიო ტაძრები მარსზე?
Tu inme dadgams pirveli mevikneb, albat imitore iseti dadzrebi mak dadgmuli. Sadrats. Tel sofleoshi ki ara ai rogor kitkhat. Qinvartsvarze magalitat. Marsa da qinvartsvars shoris tsan didi sxoba aris. Rodesas tadzareb qinvartsvarze daudgit, mashin esegi slamis marsze tadzris dadgmas udrida, esat 15-18 tseli 1918. Ai daujerebeli ambave. Ai realisturat ro miudget, rogor pikro. Etsetra, tu esegi rato ra ushlis khos ekha ese ro vtkvat, kho? Unda ganvitardes ragatsa ise tskhovreba ro khalki gadavides marsze satskhovreblat. Ara, ise rato taradgvina tadzare, kho? Da gadava vigatsa itskhovrebs ikha da is vinc itskhovrebs at ese xteba kholme vtkvat Yaponiashi ese mukhta sva kveqnebshi ese xteboda ro ixsneboda saelcho da saelchos tanamshrumlebistvis ixsneboda tazari da mere is tazari kide adgilobri mosakhleobas emsakhureboda ese vtseldeboda saertot kristianoba es bolo periodzo khoda tu marze itskhovrebs adamianebi ra ra me magalitsat verkhed veranaere masakvia rato ara ვიცი რომ კინო გიყვარს ძა. Ну, როგორ გითხრათ, არა მარტო მიყვარს, მიყვარს, მაგრამ ჩემი მე ვთვლი რომ ჩემი ერთ-ერთი პროფესია ეს არის კინო ასე. როგორც ასეთი აი არა მარტო თვითონ ქმნა ამ ფილმების რეჟისურა. სხვათა შორის, როდესაც ამ გადაწყვეტილებას ვღებულობდი მაშინ. მე ვკითხეთ ჩემ თავს, რა, მე კიდევ ერთ გიორგობის თვესთან რაღაც ეგეთ გენიალურ ფილმს შევქმნი და დავდებ თაროზე. Tu me mirchevnia ro sxvis mer gadagebuli genialuri filmebi tarudan chamoiqo da adamenebs auksna rato unda uquron am filmebs da me mashi gadoqvit ro orives gavaketeb da dges dgemde sva chors orives vaketeb imasos da imasats saqvareli rejisori qavt tu ert rejisors davasakhelebdi es ikneboda Akira Kurosawa itsit rato nu me ese vitkhodi ro qolam gaigos ras vambob ro es yaponeli rejisoria რომელიც ბევრად უფრო მართმადიდებელია თავის შემოქმედებით, ვიდრე ბევრი ჩვენთაგანი მაგალითად შეიძლება მე მისგან სწავლობ მართმადიდებლობას. მართმადიდებლობას მარტო ქრისტიანობას კი არა. Ну, თუ საქართველოსში დავიწყებთ, ბედნიერები ვართ, რომ ბევრი ადამიანი, ბევრის არა ძალიან, მაგრამ რამდენიმე ადამიანი შემოიჭა ჩამოთვალო. ესე იგი ეს არის, ну, პირველ რიგში რა თქმა უნდა, ოთარი ოსელიანი, თუმცაღა, იმიტომ რომ ვიცით და ჩვენ ყოველ რეჟისორს რომელიც არ ვიცით და რომელიც ჩემი აზრით შეიძლება ყველა დროის ყველაზე დიდი ქართული კინორეჟისორია. ეს არის ბატონი სოსო ჩხაიძე. მისი გადაღებული ერთი ფილმი ყველამ ვიცი, თუმცა აღარავინ აღარ უყურებს, ეს არის თუში მეცხვარე. პირველად არ მესმის ჩვენი არქის ხელმძღვანელი ბატონი ელდარ მდინარაზე არის სოსო ჩხაიძის მოწაფე და ძალიან ხშირად ახსენებს თავის ინტერვიუში სწორედ მის გენიალურობას. სრულებით გენიალური რეჟისორია, თუმცა ახლა მეც არ ვიცნობდი პირადად მას. მე თუში მეცხვარე მოხედელობაში, მაგრამ მე მომეცა ბედნიერება, მე ნახა 7 სერია ფილმისა 7 კაცა. გარდა იმისა, რომ ეს უნიკალური მასალაა საარქივო, ეს არის ხატრული ფილმი, რომელსაც აი რომ ჩართავდა, დაიწყებ ყურება, სანამ 7 სერიას არ ნახავ ვერ მოისვენებ. ბავშვობაში გინდოდათ რომ ტყეში ქონოდათ პატარა სახლი და ზოგადად მე რამენას ვიცი სკოში მიწის ქვეშ? მე ვიცი რომ თითქოს რაღაცა ტოლვა ქონდათ განმარტოებისკენ. კი, ბავშვობიდან ქონდა. დღევანდელ დღეს სულიერი კავშირი რომ არა ღმერთთან და თქვენი სასულიერო ცხოვრება რომ არა მარტო კაცი იქნებოდით? იცით რა? აი რასაც თქვენ მეუბნებით, ხა მე რომ ღმერთთან კავშირი არ მქონდა და რაღაცა ეს იქნებოდა ჩემი პიროვნული ტრაგედია. ანუ ეს იქნებოდის რომ ჩემში რაღაც არ განხორციელდა, რაღაც არ შედგა. მე ვიქნებოდი წარუმატებელი ადამიანი და სავარაუდოდ რა თქმა უნდა წარუმატებელი ადამიანი რომელიც ყველაზე და ყველაფერზე გამოდათრგუნულია, ჯობია რომ ეს თავისი დათრგუნულობა არავის არ აჩვენოს და რა თქმა უნდა სადღაცა ჩავკვდებოდი ალბათ, მაგრამ ვერ წარმომიდგენია ეს. ისე ბევრი მეგობარი ყავთ? არა, ვერ ვახერხებ მეგობრობას საერთოდ. და შეიძლება თქოს რომ საერთოდ არ ამყავს მეგობარი. რა, გააჩნია რას გულისხმობთ? რა რა არის მეგობრობის დეფინიცია? ზან რთულია. ცალსახა არის. ცალსახა? რა? კი. მაშინ მითხარით და გეტყვით ხო სწორად. ადამიანები რომლებთანაც ბევრი რამ სულიერი გაქვთ საერთო, არ ვიცი, წიგნებიდან დაწყებული. რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი. ვისგანო ძალიან ბევრ რაღაცას გააკეთებს, ვისგანაც გრძნობთ ყოველთვის იგივე. კი, როგორ არა, აი თუ ეს არის, რასაც მეკითხებით, კი, რა თქმა უნდა. საოცარ რაღაცას გეტყვით. წიგნი წავიკითხე ამას წინათ, ისე დისერტაციისთვის ჭირდებოდა და ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა. რო ესე იგი დავიწყე ძიება, იმიტომ რომ კი ავტორი ეწერა, მაგრამ ვინ არის რაღაცა, მოკლედ დამჭირდა დახმარება.
ara martma didebulebis ro gameqo es esegi raga tsan sainteresso saitia biblioiuri saitia da romlebits protestantebis mer gaketebulia magram zalien kargat ganmartavin qeloper da imat miuzer pirdapir ro vin visi tsigne ametqi es aghmoshta luterani pastori romel tsxorobs amerikashi 80 gadatsilebulia da amatma gamikes imis telefoni da ese pirdapir tfilistan da aureke is gagijda sikharuli არაჩეულებრივი, არაჩეულებრივი რობერტი მერე მითხრა რომ ბობი დამძახეო პირდაპირ ყოველგვარი იმის გარეშე. აი რაღაც ესეთი ადამიანია რა გესმით, უფრო ძალიან დამსახურებული პასტორია და ესე იგი რო არ ცოდნოდა რომ ეს არის ლუთერანი პასტორის დაწერილი, ეს ციგნი ნამდვილად ძალიან ღრმად მართლმადიდებელი ციგნია. აი ტრადიციული არაჩეულებრივი ციგნი დაწერილი, მე ვთქვი რატო დაწერეთ მეთქეს. მოკლედ ესე იგი ეს კაცი ჩემთან ჩამოვიდა სტუმრად, მე ვიყავი მასთან იქ ფლორიდაში ცხოვრობს, მისი მეუღლე გამოცნო არაჩვეულებრივი. რა ვიცი რა გითხრათ რა. აი ისევ კიდევ ერთხელ შემოვლია ვთქვა რომ ძალიან ახლოს არის იმასთან, რასაც მე ვეძახი მართლმადიდებლობას ზოგადად. და ჩვენ მეგობრები ვართ, შეიძლება ითქვას, თუ ამას გულისხმობ, თუმცა მე კიდევ ამ სიტყვაში სხვა რამესაც მოვიაზრებ ამ სიტყვაში და თუ მაგალითად გუბრობაზე ვილაპარაკებთ, მე ყოველთვის მირჩევნია რომ მარტო ვიყო ლუთერანი პასტორი და მართლმადიდებელი მეუფე. როდეს მე იქ ერთად მოხდებიან, იცით რა შეასაქმე, მე ძალიან ღრმად მიმდევარი ვარ საეკლესიო წესების და ტრადიციების და შემიძლია ხა ამ წუთას თქვენ წინაშე პიჯვარი გადავიწერო და ყოველგვარი შელამაზების გარეშე და ყოველგვარი სხვა აზრების გარეშე გითხრათ, რომ თუ ადამიანი არ მოინათლება, ის ვერ შევა სასუფეველში. ეს წერია სახარებაში. თუ არავინ მოინათლება წყლისა და სულის მიერ, ვერ შევა სასუფეველში. ოღონდ როგორ მოხდება ეს, რა ფორმით მოხდება? მე ვიცნობ ამ ადამიანს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ახლოს არის ჩემს წარმოდგენებთან სასუფეველში შესვლაზე, მაგრამ მე არ ვიცი ამ ადამიანის მეორე მხარე, დაფარული მხარე, თუნდაც სარწმუნოებრივი. როჩორს იონო კროპირს აქვს ესეთი უდიდესი мама იყო იონო კროპირი. ესეთი სიტყვები აქვს ნათქვამი, რომ თუ მე ვცხონდიო, თუ მოხვდი სასუფეველში, სამი რამე გამაკვირვებსო რა. პირველი რომ იქ მოხვდიო, მეორე რომ ვისაც ველოდებოდი არ დამხვდებაო და ვისაც არ ველოდებოდი ის დამხვდებაო. აი ესეთი ნათქვამი აქვს და როგორ გითხრათ, ეს ძალიან კარგად აღწერს ამ ყველაფერს. აფხაზეთის ომში იყავით? აფხაზეთის ომი გამოვიარე, შეიძლება იყოს. ბუდლათ იყავით? ოღონდ ბუდლათ. მე ბევრჯერ მიმართე თავდაცვის სამინისტროს სხვადასხვა მინისტრებს და ჯერჯერობით მგონი ეს ვერ მოხერხდა ამის განხორციელება, რომ უნდა აღიწეროს და დაიწეროს სახელმძღვანელო, თუ რა ვიცი რა ქვია, თანამედროვე გმირობის მაგალითები რო აღიწეროს რა. ხო და ეს განათლების სამინისტრომ უნდა გააკეთოს. არ ვიცი, ალბათ ორივე ერთად. ესე იგი, მე არ აღმოჩნდი იმ ადგილას, ეხლა ზუსტად რო გითხრათ, მე იქ ფიზიკურად მე არ ვიყავი, თუმცა შეიძლება ყოფილიყავი. კომანი არის ესეთი სოფელი და სადაც არის იონო კროპირის საფლავი და რაღაცა, ეს იმასთან ახლოს არის, ოხუმთან ახლოს. და სანამ კომანში მიხვალ სოფელი შრომა, აი შრომიდან კომანში უნდა წახვიდე და ჩვენ დავდიოდით ხშირად, აი გაგანიაომის დროს მეც ბევრჯერ ყოფილვარ, აი ეს შრომა და იცით როგორ არის, თავქვედა დიხარ და რაღაც წრესაკეთებ და მე შედიხარ ამ კომანში, გზა იყო ესეთი და აი რაღაც ადგილი იყო აბსოლუტურად გახსნილი და იქით ხარეს უკვე აფხაზების მხრიდან პოზიციიდან ჩანდა ხელის გულზე ეს ადგილი. ხანდახან შეიძლებოდა, ხანდახან არ შეიძლებოდა იკავლა და მოკლედ ერთ-ერთი ესეთი ის იყო, რომ ჩვენი ჯგუფი უნდა შესულიყო, თან რაღაცა ჭახჭახა ყვითელი ავტობუსი ყავდა, ესე იგი პაზიკებს ეძახდნენ ანდრე და ნუ აი ყველა მხრიდან და ყველა მხრიდან რო ჩანდა და ესე იგი საშიში იყო და გითხრეს რომ არ ვიცი მოკლედ ვერ და ბოლოს გითხრეს რომ გაგიშვებთ, ოღონდ ერთმა ახალგაზრდამ ედუარდ თავაძე ესე ერქვა. თქვა რომ იცით რაო, მოდითო რა თუ შეიძლება, კი ბატონო, წავძანით, ოღონდ ჯერ მე გავილით ანკეტო ეგ ტანკისტი იყო ეს, ჯერ მე გავილით ანკეტა, თუ სასროლია ჩვენ გვესვლიანო და ეს იქნებაო და თუ ჩვენ არ გვესროლეს, ესე იგი თქვენც არ გესვლიანო, აი რაღაც ესე და ეს ბიჭი ემზადებოდა მოსანათლოდ, აი იმ დღეს უნდა თუ იმ რო დავრულდებოდით უნდა მონათლულიყო რა და აი წავიდა ტანკით, ესროლეს და ეს ბიჭი დაიღუპა.
მერე ჩვენ პატრიარქს თხოვეთ მოუყევით ეს ყველაფერი და პატრიარქმა მოუქცა უფლება ყველანაირი წესის შესრულების, იმიტომ რომ მას უკვე არ იყო მონათლული, მაგრამ გადაწყვეტილება ჰქონდა და როგორც მონათლულს ისე შეუსრულოთ ყველაფერი, თუმცა როგორ გითხრა და ესე ადამიანმა პირდაპირ თავი გაწირა. ეს არის აფხაზეთი, ეს არის ექსტრემალური სიტუაცია, ეს არის ომი. კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვებით. ესე იგი, ეს არის ავთოიოსელიანი, ესეთი პიროვნება და მე ვიტყოდი, რომ არ ვიცი გმირობა თუ რა დავარქვათ ამას. მოკლედ, ესენი რაღაც სამხედრო დავალებაზე იყვნენ წასული და აფხაზი ტყვე წამოიყვანეს და დაიჭირეს რა მოკლედ. მოენეთო. მოკლედ, ესენი ბრუნდებიან თავიანთ სამხედრო ნაწილში. მერეგ ზუსტად გავიგე შემთხვევით შევხვდი ადამიანს, რომელიც იმ ოთახში იყო და იმან მომიყვა კიდე. საოცარი ესეთი, საოცარი ამბებია რა ეს ყველაფერი. მოკლედ, შემოდის 4 ადამიანი ოთახში, რაღაც ქოხია თუ რაღაცა. შემოდიან და ესე იგი 3 მეომარი და ეს მე-4 ეს აფხაზი. ტყვე. და ეს ავთო იხდის ამ თემას, რა ქვია, აღჭურვილობას თუ რაღაცას, მოკლედ. და შემთხვევით ამოვარდება ჯიბიდან ყუმბარა. ოღონდ ყუმბარა გაგორდება და ეს ხმა ყველა მეომარმა იცა, ტკპ ესე დაიძახებს, ესე იგი ის რომ დამცავე, ის რომ მოძრება. და უცებ ეს ტკაცანის ხმარე და ეს ყუმბარა აგდია ძირს და უცებ ყველა უყურებს ამ ყუმბარას. ეს იმას ნიშნავს, რომ 3 წამი გაქვს ზუსტად. 3 წამში ეს ყუმბარა აფეთქდება. და ეს ყუმბარა თუ აფეთქდა იმ ოთახში, იქ ცოცხალი კიდევ ვერავინ ვერ გამოვასრულებთ რა. ესე იგი პირველი დახედა ამ ყუმბარას. მეორე რაც გააკეთა, ეს წამებში ხდება, ხო ხდებით, აი სამწამზეა ლაპარაკი. მეორე რაც გააკეთა, გაიხედა პანჯარაში. პანჯერიდან გადააგდოს უცებ ეს ყუმბარა, მოასწრებს, აიღებს და ოღონდ იქ მეომრები არიან, ჩვენი მეომრები. შემდეგი მოძრაობა იყო, შეხედა ტყვეს, რომელიც შეუძლია გადააფაროს ამ ყუმბარას. მესამე იყო, რომ ხათან ყველა ესეთი. ჩვენ შემოქვედავ დაგვებშვიდობა. მე გადაიფიქრე. აი ესეთი საოცარი რაღაცა მოხდა და მე რამდენჯერმე მოუყევი ეს ამბავი, ხა ბოლოს თავდაცვის მინისტრი იყო დღევანდელი პრემიერ-მინისტრი, რომელმაც ისტორიული საქმე გააკეთა ჯავახეთში. სამხედრო ნაწილი გაიხსნა რა და აი ამ ნახსნაზე მოუყევი ეს ამბავი და საოცარი რაღაცა აღმოჩნდა, ესე იგი მომისმინე, ესე მეომრებს მოუყევი და ოფიცრები რაღაც. აღმოჩნდა, რომ ავთოიოსელენი შვილი მფრინავია დღეს და შეპირებულები არიან, რომ გამოცნობენ. და რომ მოუყევი, გითხეს, რომ აი რაღაც ეს. ხოდა გაუკვირდათ იმათაც, რომ საიდან იცითო ეს ამბავიო და რაღაც. ხოდა მე მგინდა, რომ ეს ამბავი მთელმა საქართველომ იცოდეს. ოღონდ ეს მარტო ერთი ავთოიოსელენი კი არ არის, ეს არის აი იტაბეს საოცარი მაგალითია ნამდვილი გმირობის, ჩემი აზრით რა, ეს არის გმირობა რა. ხო და ასეთი ბევრი. ასეთი ბევრი დაკარგა ჩვენმა ქვეყანამ, სამწუხაროდ. დიახ. დიახ. პედაგოგიურში ვსწავლობდი მეც, როდესაც პირველად აღმოჩნდი ფოკაში, სადაც პირველად გაცილებით უფრო ადრე აღმოჩნდი თქვენი. პატრიარქის დავალებით 90-იანი წლების დასაწყისში ერთგვარი მისიონერი იყავით საპატრიარქოს ჯავახეთში, არც თუ ისე მარტივ რეგიონში იმ პერიოდისთვის, იმიტომ რომ დღესაც კი დღესაც და სხვა შორის შემდეგ უკვე წლების შემდეგ ჩვენი პირველი შეხვედრაც იქ მოხდა. მე ეს მშვენივრად მახსოვს ის წლები თქვენი ღვაწლიან რეგიონთან დაკავშირებით. ეს რომ მარტივად ჩაისვლება, არც თუ ისე მარტივი იყო 7 საათი ვინდოდა 140 კილომეტრის დაფარვას და ძალიან ბევრი რთული პერიოდი გაქვს გავლილი და სხვა შორის ჯავახეთთან დაკავშირებით პატარა ამბავს მოუყვები. ერთ-ერთი ყველაზე საამაყო განაცემა, რომელიც პრაიმ შოუს გაუკეთებია, ეს იყო შეიძლება იყოს არა გადაცემა, არამედ ფილმი ჯავახეთის შესახებ, სამცხე ჯავახეთის შესახებ, რომელიც გიორგი კალანდიასთან ერთად გავაკეთეთ და ერთ-ერთი ეპიზოდი იყო ჩვენი ასვლა ფოკაში. ერთხელაც ვიტყვი, რომ საოცარი ადგილი არის, ადგილი სადაც ადამიანს ჩემი აზრით და ალბათ მე უფრო დამეთანხმებით, რომ ეს არის ადგილი, სადაც ყველაზე კარგად შეიძლება შეიცნო საკუთარი თავი.
განმარტოებაში თუნდაც. ფარავნის ტბასთან იქნები, ვარძიაში იქნები თუ არ ვიცი, საროს კლდეზე შემოჯდები. საოცარი ადგილებია და მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმდიდრე რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია სწორედ ეს მხარეა და ვიცი რომ ბევრი არ არის მანდამ ყოფი და სპეს შეგნებულად ლაპარაკობ ამდენს იმით რომ აუცილებლად სანახავია და ერთხელ ნახვისას აუცილებლად გაგიჩნდებათ ის მაგნიტი რომელიც კიდევ არაერთხელ ჩაგიყვანთ ამ ულამაზეს მხარეში და როდესაც ჩვენ ვაკეთებდით სიუჟეტს ფოკის დედათა მონასტრის შესახებ დედა ელისაბედი არ ჩაგვეწერა და დედათ არ უყვარს მას კამერები ჩვენ ეს კარგად ვიცით და წამოსვლისას კარგი იუმორი აქვს ხა მოგეხსენება და მე მითხრა რომ ჩემი თხოვნა იქნება რომ ამ გადაცემიდან შარაკ უკარელა არ გაგვიკეთო რა და გამეცინა და მე ვთხოვე რომ შარაკ უკარელა არ გამო არც ერთ შემთხვევაში და ამას რო იხილავ დედაო ეს ცხოვრება მაგ დამირეკეთქო რაც შეასრულა გამიმდინარე იქიდან რომ მოეწონა საოცრად ის გადაცემა და რამოდენიმე თვის წინ პრაქტიკულად ისე გამოვიდა რომ იწინასწარმეტყველა ეს პროექტი იმიტომ რომ ტელეფონში მითხრა საოცარი რამ რაც ეხლაც რო ყვები აი ჟურან ტელემიულის შენო აუცილებლად უნდა გააკეთო გადაცემა ადამიანების შესახებ. და შენ ამას აუცილებლად გააკეთებ. და იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რაც მე აგვისტოში მქონდა თუ სექტემბრის პირველ დღეებში, საერთოდ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ რაიმე ახალ პროექტს დავიწყებდი, თუნდაც დატვირთულობიდან გამომდინარე და გეგმაშიც არიყო. შემდეგ მოვლენები ისე აეწყო, რომ ეს ყველაფერი თავისი დაიბადა. მე უფრო დაუბრუნდეთ აი ისევ იმ პირველ დღეებს ჯავახეთში. რისი გადალახვა მოგიწიათ და დღეს რა მდგომარეობა? მე მახსოვს ესე იგი რომ გადმოვედით პირველად ავტობუსიდან და ეს ის იქაური მაცხოვრებლები რო ნახეთ. აი რაღაც ისეთი უცხო იყო ეს ყველაფერი. და აი განსაკუთრებით მახსოვს ერთი მოხუცებული ადამიანი იყო პირველად ნახე ცხოვრებაში იასამნისფერი კოსტიუმი, ანუ შარვალი და პიჯაკი. აი ეს იასამნისფერი კოსტიუმი ეცვა რატომღა სოფელში რაღაცნაირად ძალიან ისეთი სქელი მინებიანი მგვალისათვალები ეკეთა და რაღაც ისე იყურებოდა და იცით რაღაც შემთთვის აი ეს უცხოობის სიმბოლო იგახდა ჩემცნობიერებაში. და აი მაშინ კი გადავწყვიტე ესეთი რაღაცა რომ ალბათ იმისათვის რომ ეს ხარე დაბრუნდეს და უცხო იყო სხვა ქვეყანაში მოხდეთ რა აბსოლუტურად ახლა ფოკაზე მოხმართ ლაპარაკი და მე მაშინ გადავწყვიტე რომ იმისათვის რომ ეს ქვეყანა გახდეს საქართველოს ყოველმა მხარე ყოველმა კუთხე და სავარაუდოდ ყოველმა ადამიანმა რაღაცა უნდა გაიღოს იმისათვის აი თვითონ აი შენაზე ხარ თანახმა ხო და აი მაშინ თვითონ ეს ეგი გადავწყვიტე რომ ჩე თუ საშუალება თუ მომეცემოდა რომ ჩემთვის ეს ექნებოდა პრიორიტეტი ცხოვრებაში და შემდეგ უკვე 99 წლის 1 ივნისიდან დავიწყეთ ფეხით შეარული ფარავნის ტბიდან ცხეთამდე და ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა და საბოლოო წერტილი ამას დაესწრო როდესაც ეს იყო 1992 წელი როდესაც პატრიარქმა მედამავალა პირდაპირ ესე იგი მონასტრის იქ მამათა მონასტერი არსებობდა უკვე აი დედათა მონასტერი ეს ფარავნის ტბაზე დედა ელისაბედი და ის მონაზვნები მე ვიყავი პირველი ვინც ჩაიყვანა იქა ვინც დასახდენი ჩვენ მიერ შეძენილ სახლში ძალიან რთული სიტუაცია იყო ძალიან ბევრი სირთულე გადავიტანეთ მაგრამ მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის დღეს ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ ეს საქართველოა თქვენს ოჯახზე უნდა გითხოთ კი ბატონო სამი ქალიშვილი ყავთ. დიახ. მეუღლე. Ну, ესეთი წესია ეკლესიაში, რომ მე რადაც, როდესაც პატრიარქმა შემომთავაზა, ეს არის ყვადილი ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ შემომთავაზა მღვდელმთავრობა, ну, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ბერად უნდა ყვეცილიყავი, მე მღვდელმთავრინა გამختارიყავი და ეს იმას ნიშნავს, რომ ერთადერთი ადამიანი, ვიზეც ეს პირდაპირ აისახებოდა, ეს იყო ჩემი მეუღლე. გძალავს ეკლესია? დღეს კი. ადრე არ. ადრე შეიძლებოდა ცოლიანი ადამიანი გამختارიყო ეპისკოპოსი პირველ საუკუნეებში ესე იყო. ამიტომ ესე იგი ჩვენ დიდი ხანი მანამდე ვფიქრობდით მე და ჩემი მეუღლე ამაზე
და ხოგეუნებით არ იყო ადვილი მიღება ამ გადაწყვეტილების, მაგრამ ჩვენ მივიჟერეთ, ვიფიქრეთ და ბოლოს მივიღეთ ურთიერთშეთანხმების საფუძველზე ეს გადაწყვეტილება, რომ ის პირადად მე მათავისუფლებდა მეუღლის ვალდებულებებისგან. და მარტო ამ ერთ ადამიანზე აისახა ეს, იმიტომ რომ შვილებთან, მასთანაც როგორც ოჯახის წევრთან, მშობლებთან, მე არავითარი შეზღუდვები საეკლესიო წესების მიხედვით არ მქონდა. ერთადერთი ცოლი და ქმარი ერთად ვერ იქნებიან ამ შემთხვევაში. გაუჭირდა? რა თქმა უნდა, ძალიან. რა თქმა უნდა. ამდენი წელია გასული? 25. დღეს გაქვთ ალბათ ურთიერთობა? არა, ურთიერთობა სულ ქონდა და ჩვენ სახში ცხოვრობ, სადაც მე ცხოვრობდი. ჩემი ქალიშვილები დაფანტულები არიან თავისუფლებში. ერთი არის მარტო, რომელიც სახში ცხოვრობს და დედასთან ერთად, ჩემი დედა ახლა 90 წლის არის და აი სამნი ცხოვრობენ ერთად. საკუთარ თავს როგორ დაახასიათებდით გვერდიდან? აი თვისობრივად. რაღაცა ცუდი თვისებებიც მაქვს, ესე იგი, და ყველაფერი გითხარით. იცით რა არის, შენიშვნები მიმიღია პატრიარქისგან რა. რასთან დაკავშირებით? Ну, მაგალითად იმას, რომ აი ვერ ვიკავებ ხოლმე თავს და მაგალითად შეიძლება ადამიანს უყვირო, თქვათ რა. გამოვიდე ეს მწყობრიდან, რომ დაუყვირო ადამიანს და როგორ გითხრათ? ეხაც რომ გითხოთ, აი რატო უყვირე? ზუსტად აგიხსნით რატო. ხო და ვიცი რომ არ უნდა უყვირო მაინც რა, მაგრამ ვერ ვახერხებ ამას სამწუხაროდ. ხო და შესაბამისად გააჩნია ხა გვერდიდან რა კუთხით შეხედავ ხა ადამიანს, ნუ უცხო აი პატრიარქის თანდასწრებით მოხდა ისე რომ აი თქვათ ვიღაცა ჩემს ნუ ესე ხელქვეითს ესე რომ თქვათ დაუყვირე და პატრიარქო მითხრა რა შვები. ეს ერთი და დანარჩენი სამო. ანუ ამ შეიძლება ითქვას რომ ფიცხი ხარ. ალბათ. კიდე რა თვისებებით? Ну, ესე იგი ნეგატივზე თუ ვისაუბრებ. ყველაფერი პოზიტივი ნეგატივი. Ну, პოზიტივი ახლა რა ვიცი რა გითხრათ. Ну, პოზიტივი ის არის, რომ ჩემი აზრით, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიხსენებ ჩემ ცხოვრებაში, აი განსაკუთრებით ასულ ევროპაში, ვერცერთ წუთს, როდესაც მე პასუხისგებლობა მომეხსენას თავიდან აი ამ ადამიანებზე, ვიზეც ვაგებ პასუხს, ესე ვთქვათ რა. Ану, არ ყოფილა არცერთი წუთი, ხუგეონები წოდობის ჩამიდენია. ეს რაღაცა ალკოჰოლს შეეხება, ეს თუ რაღაცა იყო, ქონია რა თქმა უნდა ის, მაგრამ არ ყოფილა წამი, როდესაც მე დამვიწყებია რომ სასულიერო პირობა. აი რა ვიცი, ეს მეორე რითი შემიძლია საკუთარით არ დავახასიათო. 10 თებერვალს ხართ დაბადებული. ასტროლოგიურად მერწყული ხართ. რამდენად იცით ჰოროსკოპები და რამდენად აღიარებთ მათ? იცით რა არის, მე ესე იგი მანდაც, რასაც ახლა თქვენ მეკითხებით, მე ვფიქრობ, რომ თუ ადამიანს სერიოზულად მიგება ყველაფერს, სერიოზული ცოდნაა საჭირო და ეს ახლა რასაც თქვენ მეკითხებით, ასტროლოგია მეცნიერებაა, ნამდვილი მეცნიერებაა. ხო და მე არ მქონია არასოდეს საშუალება და მართალი გითხრათ, არ გაინტერესებთ? იცით რა, დავინტერესდებოდი რა თქმა უნდა, უბრალოდ საცალია მაგისთვის, რომ მაგით დავინტერესდე, მაგრამ ერთმა ჩემმა ახლობელმა და ის რომელიც არის დაინტერესებული, ესე იგი, ჩემი ხასიათიდან გამომდინარე, გამოიანგარიშა და ზუსტად მითხრა რომ მოსადაზე დავიბადე. მე დეჩებს ვკითხე და აღმოჩნდა რომ მართალი იყო. დაემთხვა. არა, რა მითხეს, ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მე მაქვს მზეურანის ოპოზიცია. ეს ასტროლოგიური ტერმინი, იცით რას ნიშნავს? რომ როდესაც მე დავიბადე, იმ აი 3-დან 5 საათამდე დედამიწის ერთ პოლუსზე იყო მზე და მეორეზე იყო ურანი. ზუსტად იმ ხაზზე იყო დედამიწა მოქცეული. და მეუთხარი, ნუ აი დავიბადე ხა მზე ურანის ოპოზიცია აქვს, მე რა მეთქი და ესეთი რაღაცა მითხრეს, რომ აი ეს ნიშნავსო მაგალითადო, რომ შენ რაც არ უნდა ბევრი ენერგია დახარჯო, ესე იგი ეს ენერგია შეგებსება. ეს იღბლიან ვარსკვლავზე ვარ დაბადებული და მართლაც ესე ვცხოვრობ. ბოლომდე ვხარჯავ ყოველდღე ენერგიას და მე მევსება რაღაცნაირად. ძალიან საინტერესოა. მე არ ვიცოდი ესეთი დეტალებიც თუ იცოდით. ბოლოს მინდა ესეთი კითხვა დაგისვა თქვენი გადმოსახედით. დიო. თავისუფლება რაშია? თავისუფლება ეს არის, როდესაც ადამიანი აკეთებს იმას, რაც უნდა რომ გააკეთოს. ოღონდ ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენი თავისუფალი ნება ემთხვევა ღვთის მოწაკურთხებას, ღვთის ნებას. მე უფე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. დარწმუნებული ვარ,
ბევრისთვის საინტერესო დიალოგისთვის. ჩემთვის პირადად იყო უაღრესად საინტერესო საუბარი და თქვენ მინდა მშვიდობა, სიკეთე, ჯანმრთელობა გისურვოთ. დიდი მადლობა. მერთვან დაგმოცოთ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.